მგონის სუზედმეტი ლაპარაკია მაგაზე, რომ ლაპარაკობენ ეგენი. სუზედმეტი. შვენივრად კარგად ცხოვრობენ, შვენივრად კარგად არიან. Და არ ამგონია, რომ ზედმეტი ლაპარაკები რაღაცა უფრო კაი იმას მოგვიტანს. ვერ ხედავთ. ვერა. მე დაფუსი მე სომეხი ვარ. არა, არ არის ესეთი რაღაცა ახალქალაქში. ჩემი მაზლი ცხოვრობს ძალიან კარგად, ლამაზად არიან. ყველანაირად არ არის ეგ პრობლემა ახალქალაქში, რომ იცოდეთ. ხელოვნურად ალბათ არის ეგ ყველაფერი გაკეთებული. ა ვიცი. არ ამგონია. იცით რა, დღევანდელ არა მარტო საქართველოს, არამედ საერთოდ დღევანდელი სამყაროს მდგომარეობიდან თუ ვიფიქრებთ, რა ხდება სამყაროში, ამის დამიხედვით თუ პატარა მოდელად საქართველოსაც დაუცილებლად უნდა შევთვალოთ, მაშინ რა თქმა უნდა არსებობს. მე თქვენგან გავიგე ინფორმაცია, მაგრამ ასე მგონია, რომ სიწყნარია და გამგებიანი ხალხია, ჭკვიანი ხალხია. ხალხალაში ცხოვრობს ძალიან მშვიდობიანი ხალხი, იმას არაფერი არ აინტერესებს. ხო. და იქ აქვთ თავითი უმფროსები, რომელსაც უნდათ რომ დაურიონ მანდაბრობაში ფული გააკეთონ. ეგრე გამოდის, თორემ სხვა იქ არაფერი არ ხდება. მე ბევრი ნათესავი მას ყველა კარგად ცხოვრობს. მგონი ხელოვნურად არის ეგა. ხო, მეტი არაფერი რა ვთქვა. ეხლა ხალხს რა უნდა მოვისმინოთ? ხალხი ლაპარაკობს თავისებურად. არაფერი არ ეს ტყვილა ჭორებია. ვისაც აწყობს ის იმის ჭორებია, თორემ ჭორებია სუფთა. არაფერიც არ არის. ალბათ ვიღაც ურევს. ხო და მიხედოს თავის თავს. ახალქალაქში ყველაფერი კარგია.